კიდევ ერთი რამაა, რის თქმაც არ შეიძლება. არ არსებობს ორ გენდერზე მეტი. მხოლოდ ორი სქესი. მხოლოდ კაცები და ქალები. უკვე წარმომიდგენია ლიბერალები ჩასაფრებული პოზიციიდან როგორ იწერენ თითოეულ ჩემს სიტყვას. ჩაიწერეთ ყველაფერი. თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ ექიმთან და გაიკეთოთ შესაბამისი პლასტიკური ოპერაციები. შეგიძლიათ წახვიდეთ ტანსაცმლის მაღაზიებში და საპირისპირო სქესის ტანსაცმელი იყიდოთ. მაგრამ საბოლოო ჯამში თქვენ უბრალოდ გადაცმული კაცი ან გადაცმული ქალი იქნებით. Cut up, man or woman. თქვენ ვერ შეცვლით იმას, რაც ღმერთმა თქვენში ჩადო. თქვენ არ შეგწევთ უნარი ღმერთის ქმნილება შეცვალოთ. არ აქვს მნიშვნელობა თუ რამდენჯერ ცდით ამას. ამ ქვეყანაში არსებობს ტრანსგენდერიზმის მოძრაობა, სატანური მოძრაობა, რომელიც ანტიქრისტეს ემსახურება. The spirit of Antichrist. It is the transgender movement. დროა ქრისტიანებმა ხმა აიმაღლონ და ამ ყველაფერს წინააღმდეგობა გაუწიონ. Be not afraid to tell the truth. თუ ჩემს დევნას დაიწყებთ, ჩემთვის ეს სულ ერთი იქნება. Want my head here. მე აქ ვარ. მობრძან.